მელია და მწყერჩიდა. მშიერმა მელიამ ლეშს მიაგნო და ღონივრად მიაძღა. გაუჭირდა მონელება და შეეხვეწა მწყერჩიდას. მეზობელო, ოღონდ საჭმელი მომანელებინე და თავი არ მომიკვდეს ჩემს დღეში შენს ბარტყებს პირს არ ვახლებო. კარგია, უთხრა მწყერჩიდა. მე ავფრინდები და შენ ფეხ მომყევ. აფრინდა და გაიდევნა მელია უკან. ხან მინდორში არ ბენინა, ხან ჩირგვებზე ახტუნა, ხან წყალში ატოპინა. იმდენი ახეტიალა სულ ფერდები დაუხეთქა. ნათლი მამ, მოინელე თუ არაო? კითხა მწყერჩიდა. მონელებით მოვინელეო, უპასუხა მელიამ. მაგრამ ახლა სიცილი მომინდა ძალიან. ერთი გულიანად მაცინე და შენს შვილიშვილებსაც არას დაუშავებო. კარგი, ეგეც ადვილი სამსახურია. 20 შენ უკან გამომყეო, უთხრა მწყერჩიდა. მწყერჩიდა მიიყვანა მელია კალოზე და ძნაში დამალა. თვითონ აფრინდა და ხარს რქაზე დააჯდა. გლეხმა სახრე მოუქნია. მწყერჩიდა აფრინდა სახრე ხარს მოხდა რქაში და მოსტეხა. მელია იცინის კდება სიცილით. ახლა მაწმის ქოთანზე დაჯდა მწყერჩიდა. ქვა ესროლეს. მწყერჩიდა მაიცძინა, მოხვდა ქოთანს. ქოთანი გატყდა და მაწონი კალოზე დაიღვარა. იცინის მელია, იცინის კდება სიცილით. მესამედ მწყერჩიდა ბავშვს დაასკუპტა თავზე. ბავშვმა სახრე მოუქნია, უნდა მოეკლა, მოირწყა თავში და მორთო ღრიალი. მელია იცინის კდება სიცილით. მიფრინდა მწყერჩიდა მელიასთან და ჰკითხა. კაი სეირი გაჩვენეთ თუ არაო? ამასობაში მელიას კიდევ მოშივნოდა. წაატანა მწყერჩიტას პირი, უნდა შეეჭამა. მწყერჩიტა აფრინდა. მელიას ზემოთ ზნაზე შემოჭდა და უთხრა. ერთი სეირი კიდევ უნდა გაჩვენო. მიეპარნენ მწყერჩიტას და მოუქნიეს დიდი სახრე. აიცინა მწყერჩიტამ სახრე, მოხვდა მელიას და თავი შუაზე გაუხეთქა. აფრიდა მწყერჩიტა გასწია თავისი ბარტყებისაკენ. მელიას კი ჩამოსძახა. სადაც შენი დაიკვეხო, იქ ჩემიცა თქვიო.